საზოგადოება ვართ, ხო? მიგვიღონ ისეთი, როგორებიც ვართ. ჩვენ ვართ სრულფასოვანი ადამიანები, როგორიც სხვები არიან. ჩვენ მათი მხარდაჭერა გვჭირდება. მე ვარ ზაზა დუმბაძე. დავიბადე შუახევის მუნიციპალიტეტში. ეხლა ვცხოვრობ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ნარუჯაში. ასაკი 47. ვარ ეტლის მოსარგებლე. აი ბავშვობიდან მეოთხე კლასში ვიყავი რაღაც. ხო, მეოთხე მეხუთე კლასში. ფეხიზე დამიწყო რაღაცა და ვიმკურნალე. დაჭიმა მქონდა იგი და ელექტროფორეზი იგენს ვიკეთებდი. კასტილით დავდიოდი ადრე, ახლა ეტლით დავდიოდი. კი. ხო. შევეჩვიე რაღაცნაირად. შევეჩვიე და თავისუფლად დავდივარ. ის ცენტრში მოვხვდი, გახსნილიაო რა, ადაპტი პლიუსი იგენ. და ჩავედი, კი მინდა მეთქი, გავაკეთე ვაუჩერი. რამოდენიმე წელია დავდივარ რა. და დავდივარ კმაყოფილი ვარ რა. ვსწავლობ იქინე, სიმღერა ვსწავლობ, ხავტავ, ხატვას და იგენს. ყველანაირ რა. აქტივობები იმართება. ფანდურზე ვუკრავ, ვისწავლე კი, ფანდური, ლექსები, მასწავლი მაქვს ბევრი ლექსი. შევიძინე ახალი მეგობრები, მხიარულობა და კარგია. გავიმარჯვე ნარდის თამაში. მივიღე სიგელი, ჩემპიონი გავხდი, კი. ნარდის თამაში ვისწავლე, ურექსიც ვისწავლე, ისეც ვისწავლე იქინე. მეზობელი შინაურთან. მოუწოდებ მეგობრებს, რომ გარეთ გამოვიდნენ, როგორც მე ვარ, ისე მინდა რომ ყველა გამოვიდეს გარეთ და დაინახოს ასეთი სიამოვნება. შეიძინონ მეგობრები, იყოს საზოგადოებაში ჩართულები, საზოგადოებას არ გაემიჯრონ და განავითარონ თავისი შესაძლებლობები.